დღეს მე გავიგე, რომ შეკრება იყო ინვალიდების და მეც მოვედი. და რაც უფრო იქნება მეტჯერ და მეტჯერ ესეთი შეკრებები, მით უკეთესია, იმიტომ რომ ხალხი უფრო მეტი და მეტი გაგვიჩნობს. დღეს 3 დეკემბერს აღინიშნება შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა მსოფლიო საერთაშორისო დღე, რასთან დაკავშირებით ორგანიზაცია ხელმისაწვდომი გარემო ყველასათვის მართავს გრანდიოზულ ღონისძიებას. ყველა კმაყოფილი ვარ, უფრო აზარტული იყო, ვინც წინა ზაფხულში იყო, ქულებიც მეტი შევაგროვეთ გუნდებმა. კმაყოფილი ვარ, რომ წავაგეთ თუ არა, ისე დიდი მოხარული ვარ ამ ღონისძიებით, რომელსაც დღეს ჩატარდა. ვისურვებდი ყველა ჩვენ ეთლით მოსარგებლები, რომ უფრო მეტი ტურნირები ჩატარდეს, უფრო მეტი ყურადღება მოგაქციონ სპონსორებმა, ამ ახალ მთავრობამ, რასაც დიდი მადლობელი ვიქნებით ბატონ ბიძინა ივანიშვილის, მეტი შეპირებით შეგპირდა ერთ სამი დღის წინ ჰქონდა შეხვედრა და შეგპირდა უფრო მეტი ყურადღება ვიდრე წინა ხელისუფლების და იმედით ვცხოვრობ და იმედით ეცხოვროს მთელ საქართველოს. ძალიან მნიშვნელოვანია რომ This event, and I think it's really ფანტასტიკური ღონისძიებაა. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ასეთი ღონისძიებები ხშირად ჩატარდეს. ეს ადამიანები ჩაერთვენ სპორტულ აქტივობაში, იცხოვრონ ჯანსაღი ცხოვრების წესით. ეს ხალხი საჭიროებს დახმარებას და იმედი მაქვს, რომ ახალი ხელისუფლება ყველაფერს გააკეთებს მათ დასახმარებლად, ყველაფერს, რასაც ისინი საჭიროებენ. That will raise the profile of.